რამდენი აქ ნახვები არ ვიცი. რავი, აი მილიონობით შეიძლება ქონდეს. მართლა? კი. და მაგას სპონსორი არ ყავდა? არ ყავს. რანაირად? მილიონი ნახვა რო აქვს რაღაცას, აი სულ რო ტიპი გამოდიოდეს და ტასში აგუებდეს ჩიჩიმა 30 წუთი მილიონი ნახვა რო აქვს სპონსორ ტასში რატო უნდა აყუებდეს შეჩემა, ანუ ტასში ჩაჯმა ვიცი, ანუ ტასში ჩაჯმა ვიცი რა ტასში ჩაჯმა რა უბედურება ვინ ჯვავს ტასში შეჩემა ბიჭო. ბიჭო გაკუება უფრო წარმომიდგენია, იმიტომ რომ ხმა აქვს შეჩემა უფრო ეს ტაშტი ხმას იმას უზავს. ექოს ეფექტს შექმნის და ტასში რატო უნდა მოჯვა შეჩემა? რა უბედურებაა რატო ჯვა ტასში? ბავშვი ხო ჯვავს? გვერდზე მოჯვი ტაშტი შეჩემა ეგ ეფექტი. რას გიწყვიტავს ტაშტი შეჩემა? ბიჭო, აი დაუშვათ, მე არაფერს არ მიწყვიტავს, მაგრამ ღამე, აი შენ ეხა ერთო 10 წელიწადში რომ ვეღარ გახვალ ტუალეტში, ამოიდებ შეჩემა. ტაშტი არ არის ეგ ბიჭო. ტაშტი დიდია შეჩემა. გარშოკი, ანუ? ტაშტი არ არის. ხო, ნუ გარშოკი, კაი. აუ ტაშტში რო ჯვავ რა პიზდეცი. რატომღაც. ძალიან დიდი როა და რო ვერსად რო ტრაქსო ვერ. შორიდან რო უნდა გაარტყა თუ რა. ტაშში ტაშში აყუებ, ანუ ბიჭო არ აყუებ, მაგრამ რო გააყუო გავიგებ რატო იზამ, იმიტომ რომ რაღაც ხმა ექო მისცე და რაღაცა. ხო და 30 წუთი რო აკეთებდეს მაგას ვიღაცა ნახვები მე მომიჩვია ტაშში ვაკეთებ. კი მოჩვენ ყველანაირი მაყურებელი ყავს. ახ ჩემი კაი აა. ნუ კიდე ტაშში მომიჯვიაო. აა ტაშში მომიჯვია. ხო, ტაშტი შენ რატო ტაშტი რა? 3 საათი ამას უსმენთ ხალხი ჩვენში ალბათ პრობლემაა. ნო, არა, ეგეც არის. მოიცა, ბოდიში, ტატო. ტაშტი რა ზომისაა რომ ხელით რომ ანახო? ანუ უფრო პატარა არ შეიძლება? აი ტაშტი ყველაზე პატარა პატარა უკვე არის გარშოკი. არა, არა, ყველაზე პატარა ტაშტი რა გინახავს? პატარა აი ყველაზე აი ამ ხელა. ხო, ანუ ამ ხელა, ამაზე პატარა ტაშტი აღარ არის ანუ. ეს უკვე ქვაბია. აი ესეთი. ხო, ეს არის ტაშტი. ხო. ხო, ნუ რა კიდე მერე ეხა? აი როგორ უნდა მოჯვა შეჩემა რა არის? და გარშოკი ამ ხელა? გარშოკი ამ ხელა. აზრი რა აქვს ანუ ამაში ანუ აზრი რა აქვს? გინდ ამაში მოგიჯვა, გინდ გვერდზე მოჯვი. გვერდზე რა? პარკეტზე შეჩემ გვერდზე სად არის? ლოკიში, ლოკიში ოთახში ჟვავ შეჩემ, ოთახში ჟვავ. ოთახში. ანუ არგუმენტი, რა მაგარი არგუმენტია? გინდ ტაშტში მოგიჯვა, გინდ გვერდზეო შეჩემ. რა მოხდა შენც ხო? ანუ მე სიტუაცია მაინტერესებს, რომ ანუ რა მოხდა? რა მოხდა, რომ ამან ტაშტი გააჯვა და ოთახში ჯვამ, ანუ ესე იგი, ხო? სახლში. გადი გარეთ შეჩემა. ეზოში ქენი მაშინ რაღაცა, რავი, რა ხდება? რა რეალობაა ეგეთი? არა. არ ვიცი, არ აღმოჩნდა ეგეთ რეალობაში, მაგრამ სიტყვაზე ვერ ჩადი გარშოკი არ გაქვს და ვერ ჩადიხარ სადღაც ტუალეტში, სოფელში ხარ, ტუალეტი არის, სამი ის უნდა მოკლა დრაკონი, რომ მიხვიდე იქამდე. და მაგიტო ტაშტი გამოაიღე. ტაშტი სად იდო შეჩემა? ბიჭო, რა სად იდო? სად იდო აი რა მნიშვნელობა? ლოგინის ქვეშ შეჩემა, სად იდო რა? აუ ტაშტი სად იდო რა? ბიჭო, რავი, ის კაცი ვინ იყო თო ჩაუძმა კაცი შეჩემა ტაშტში მომიჯვია. ბიჭო, შენი ბრალია, ტაშტში ვიღაცა ლაპარაკობთ კეთილებს სპონსორები არ ყავსო ტაშტში აყუებსო ვიღაცა შეადარე და ხო და ეგ ვთქვი რომ ნახე, სულ რომ ვიღაცა გამოდიოდეს თქო და 30 წუთიანი ვიდეო იყოს და ამ 30 წუთის განმავლობაში ტაშტში აყუებდეს თქო, სპონსორი იმას უნდა ყავდეს, მეთქი თუ ნახვები აქვს ბევრი ხო? ხო. მაგას ვამბობ. შეიძლება კოკა-კოლა თუ ხარ, არ გინდოდეს ეხა ასოცირება ტიპთან, რომელიც 30 წუთი ტაშტში აყუებს, მაგრამ იმისთვის რომ პოპულარულები გახდნენ ადამიანები რას არ აკეთებენ? მე მაგ მაგალითად მიგდებს ხოლმე სულ ინსტაგრამზე, არ მყავს გამოწერილი, მაგრამ სულ მიგდებს ტიპია ვიღაც იტალიელი შეჩემა ეტყობა კერძო სახლში ცხოვრობს და ღორი ყავს ისა მამალი და თუთიყუში. და სახლში ზის ეს თვითონ რა странნად ჩაცმული, ერთი და იგივე მუსიკაზე ცეკვავს ეს და ეს ღორი უზის გვერდზე სახლში სათვალეებში, უკან თუთიყუში და ეს ქათამი თუ რაღაცა ღორს აჭმევს გრეჩიხას თუ რაღაცა ყლეობაში შეჩება და ეს არის მთელი ვიდეო. და ეს ტიპი 30 ვიდეო აქვს ესე და 31-ზე სერიოზულად რაღაცას ლაპარაკობს, პრომო კოდიო და რაღაცებს იძახის. ამ ტიპთან ვიღაც მასთი მივიდა, რომ რაღაცა ათქმევინას, რომ შენ კაი კაცი ხარ, იმას გვენიო რა ქვია, და 59000 თუ რაღაც გამომწერი ყავს. შენც კაი კაცი ხარ, რომ რაღაცა დაგვისპონსორო თუ რაღაცა გაგვიპიარეო და. აი, მილიონი ნახვა რო აქვს სერიალს შეჩემა, როგორ შეიძლება სპონსორი არ ყავდეს იმას თოთ მარიამს მოუწოდოთ. აი, მოიცა ერთ წამი. თოთ მარიამს მოუწოდოთ. წყელა თუ მოსულა ტაშში, მოჯმამ რა დააშავა. აი, ეგეც არის ერთ-ერთი ისე ვუბრუნდებით საწყისებს ამ გადაცემის, ეგეც არის ერთ-ერთი ეგეთი მომენტი, როდესაც ადამიანი გუმანით ხვდები ხანდახან, რომ აი როდის შეიძლება რაღაცა, რაღაც პატარა სხვაობები რო არის და ყველაფერი რო არ არის შავი და თეთრი. წყელა ტაშში მოსულა. მოჯმა არა. რატო აი რავი, აი ეგრეა რა, ხვდებით ადამიანი პროსტო ხვდებით რომ ეგრეა, არა? თუ შენ არა, შენ არ ხვდები გასაგებია. რო არ წევ ეხა ბარემ შენ და ის ერთი ტიპი არ წევ იმაში. რომელიც ბიჭო არა, მოჯმა რაღაც აი ისეთი საკრალური ქმედებაა, რომ გთხოვთ მარიამს მოუწოდოთ დაძლიოს საკუთარი თავის ბარიერები და ლუკას წაყვეს დეითზე. ეს ლუკას სიანები იწერებიან თუ მარიამის სიანები, ეგ არის საინტერესო. სპეციალურად მესამე პირში მარიამის ალბათ. ანუ თავი პირველ პირში კი არა რომ გამომყვეს კი არ არის. გავყვე არ იქნება. დონაციის ავტორი საქმეა ლუკა? უცნობი. უცნობი. ბიჭის სიანებს გვანან, ხო? ხო, ალბათ, რავი. ამ ბიჭია თვითონ. მარიამის სიანები ალბათ მარიამისკენ იქნებიან და. არა, მარიამის სიანებსაც ხო შეიძლება უნდათ რომ გაყვეს ლუკას დეითს. ხო, მაგრამ არ მოიწერებოდნენ. მარიამს ეტყოდნენ პირდაპირ. შენ რატომ მოგწერდნენ? მარიამის სიანებს მარიამთან ხმა მიუწვდება, ეტყოდნენ პირდაპირ. მარიამის არ ჯერა და ჩვენ უნდა უთხრათ. ანუ მარიამის სიანებმა ყველაფერი ცადეს და არ მიყვება დეითზე. რა არის ეს ლუკა ესეთ შეჩემა, მარიამი რო არ მიყვება? მაშინ არ ყოფილა ღირსი. ლუკა თუ ლუკა ყველა თუ ხედავს რომ ლუკა ესეთი ის არის და მარიამი მარიამ მოიკრიბე არ გაყვეს. მოიკრიბე ძალა ლუკა უკეთეს იმსახურებ ჩემი აზრით. დეითზე გაყოლა არაფერს არ იმეშვება. ნახავ მერე მოგეწონა მარიამის სიანების ეგ თუ მარიამის სიანების მოწერი და ლუკა არ დათანხმდე. უკეთეს იმსახურებ. თუ ყველა ხედავს რომ შენ უნდა გამოყვეს მარიამი დეითზე და არ მოყვება და მარტო თვითონ არის რომელიც თვლის რომ არ ჯესტი, ესე იგი ძალადობაა უკვე დაძალება და მერე არც გინდა უკეთეს იმსახურებ. თუ ლუკას სიანების მიწერილია მარიამ არ გაყვე, არ გინდა. არ გინდა დეითზე წაყოლა. თუ არ გინდა, არ უნდა წახვიდე. აი თუ გრძნობ რომ არ უნდა წახვიდე, არ უნდა წახვიდე. ასე რომ ეგ დეითი არ შედგება. არც ერთ შემთხვევაში. ჯაფარ არის ლიტვაში. ლიეტუვაში. ლევანი გვწერს: მაგ კუნძულის უკანასკნელ გმირს გადაეცით, რომ ტრაქში გაიკეთოს ეგ ლანგარი. აი იყო. უი, ჯორჯ ფორმენი გარდაიცვალა.